განაზღაურების მიღება ასეთი მარტივი არასოდეს ყოფილა. GPI Holding-ის საშუალებას გაძლევთ ნებისმიერ დროს ოფისში მიუხსოვოთ თქვენთვის სასურველი ადგილიდან შევსოთ ჯანმრთელობის განაზღაურების განაცხადი და მომდევნო დღეს მიიღოთ თანხა საკუთარ ანგარიშზე. ან ასევე ონლაინ მოითხოვოთ ჰოსპიტალური მკურნალობის დაფინანსება და მიიღოთ საგარანტიო წერილი. განაზღაურების ონლაინ სერვისები სარგებლობა შეგიძლიათ როგორც ვებგვერდის, ისე აპლიკაციის საშუალებით. აპლიკაციის სარგებლობისთვის თქვენს მობილურ ტელეფონში უნდა ჩამოტვირთოთ GPI Mobile. განაზღაურების ონლაინ მისაღებად საჭიროა გაიაროთ რეგისტრაცია GPI Holding-ის პორტალზე. რეგისტრაციის შემდეგ უთითებთ სამედიცინო განაზღაურებას. ირჩევთ პოლისს. გაითვალისწინეთ, რომ სამედიცინო მომსახურების ონლაინ განაზღაურებით შესაძლებელია 500 ლარამდე მომსახურების ღირებულების განაზღაურება. შეგყავთ მომსახურების ჯამური ღირებულება და პირთავთ განაზღაურებისთვის საჭირო დოკუმენტებს. სერვისით, ვებგვერდიდან ან პირდაპირ თქვენი მობილურიდან აპლიკაციით შეძლებთ აგრეთვე საბუთები. შემდეგი საფეხური თანხის მიღების და ანგარიშის ნომრის მითითებაა. სულ ეს არის დაზღვევა თანამედროვე ადამიანებისთვის.